Ახლა ვდება თუ არა ფინალს დაპირისპირება ნაციონალურ მოძრაობაში ნიკ ამელია თანამოაზრეებთან ერთად ახალ პლატფორმას აანონსებს. ყოფილი თავმჯდომარის გეგმები 7 ოქტომბერს გახდება ცნობილი. მელიას მიერ პარტიიდან შესაძლო წასვლაზე კომენტარი ლევან ხაბეიშვილმა გააკეთა. ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ამბობს, რომ პირადი ამბიციებისა და წყენის გამო არ შეიძლება მთავარი მიზნისგან გადახვევა. რატი წვერავა ესაუბრა მხარეებს. Susta dat treși gadați câteva racade cu toate basmirips, naționaluri modrobi, scopili tabci domare Nica Melia, Mandanusa, Ahali platformi, Shekmanda Ganec Hadarom, Švid Oktomber, Sheikrebebian, Misimum Hrebida, Imșceleben, Tarcebian, naționaluri modroba și tu, Ugue Gagrdzeleben, Sakmenobas, Ahali partii, Sahelit. Naționaluri modrobi, Mokmed Management și Am Ganec Hadebas, Taseve, Sawara, Dogadați cu toate basuți odeben, Samcuharus, Matit Kmit, Mișnelovani, Iho, Irto. Da sinergia romelic unda moitanos ertobliuma mushaobam tumtsa mati tkvit samtsukharo ikneba tu ki am gadaqotelebas miigebs natsionaluri mozdraobis qopili tavjdomare მე არ გამოვრიცხავ რომ ჩვენ სხვა პლატფორმიდან მოგვიწიო ზოლო მაგრამ ეს არ არის ჩემი გადასაწყვეტი ეს არ არის 10 და 20 და 30 ადამიანის გადასაწყვეტი მაგრამ თანხმდებით რომ ერთ ორბიტაზე საერთო მიზნის გარშემო აუცილებლად ვიქნებით თავმჯდომარის პოსტის დატოვების შემდეგ პირველად ნიკა მელია პარტიის დატოვებაზე ცალაპარაკდა თავარი ოპოზიციური ძალის ყოფილმა ლიდერმა დაანონსა რომ მის თანამოაზრეებთან ერთად ახალი პლატფორმის შექმნას აპირებს შეიძლება მშვიდობიანად ერთმანეთს ხელი ჩამოვართვათ და ისევ დამშორდით და თუ სამი ჩვენი გზები მომავალში გადაიკვეთება და დარწმუნებული ვარ ალბათ გადაიკვეთება ი საგნობრივად მაინც კი ბატონო თუ არა და მივიღებთ გადაწყვეტილებას უახლოეს პერიოდში ადეკვატურს მე ვფიქრობ რაც იქნება კონსენსუსის საფუძველზე მიღებული გადაწყვეტილება სავარაუდოდ 7 ოქტომბერს გაირკვევა წავლენ თუ არა პარტიიდან მელია და მისი მომხრეები ამ დღეს ნაციონალური მოძრაობის ყოფილი თავმჯდომარის ფლანგი დიდ შეკრებას აპირებს მელიესგან განსხვავებით კამერების წინ გეგმებზე არსაუბრობენ მისი თანაგუნდელები თუმცა ამბობენ რომ პარტიაში ძველ და მოქმედ ხელმძღვანელებს შორის ურთიერთობის რესურსი პრაქტიკულად ამოიწურა ორი გზით უნდა წახვიდე ხო ან რჩები სადაც ხარ და კარგად უნდა გავიანალიზოთ ან რა შეიძლება მოყვეს ამას ხო ან დაუშვათ კი რაღაც ახალი პლატფორმით აგზელებ ბრძოლას ხო ჩვენ ერთმანეთს წრები კი არა ვართ აქ მაგრამ ხო უნდა გქონდეს ხელფეხი გახსნილი იმისათვის რომ ვიმოქმედოთ ხო რომ ვიყოთ ამ ბრძოლაში ჩარეს აბსოლუტურად ბუნებრივი ამბავია ნაციონალური მოძრაობის მოქმედი მენეჯმენტის ნაწილი მელიას გეგმებზე არ საუბრობს პარტიის თავმჯდომარეები კი მის წინამორბედს პირადი ამბიციების გვერდზე გადადება და რეალურ პრობლემებზე აქცენტირება ურჩია მნიშვნელოვანია ყველამ გააცნობიეროს რომ პირადი ამბიციების გამო პირადი წყენების გამო არ შეიძლება მთავარი მიზნის ასე ვთქვათ მიზნისგან გადახვევა რაც არის ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავალი და რუსი ოლიგარქის წინააღმდეგ ბრძოლა ამიტომ თაველოდოთ მოვლენების განვითარებას ჩვენ საუბრობთ აბსოლუტურად ყველასთან იმისთვის რომ უზრუნველყოთ მაქსიმალური ერთობა და თქვენ იცით რომ ჩვენ გვაქვს გამარჯვების პლატფორმა და ამ პლატფორმაზე ცხადია ნებისმიერი ადამიანისთვის ღია კარი ყველა შეიძლება ჰქონდეს თავი საარჩევნო სია და შეიძლება კონკრეტული პოლიტიკური პლატფორმაც და ხედვაც თუმცა აუცილებელია რომ ყველა პროდასავლელმა ოპოზიციონერმა გაასწოროს ფოკუსი გაასწოროს სამიზნე მელიას გეგმები და გადაწყვეტილება არ უკვირთ სხვა ოპოზიციურ პარტიებში თუმცა ხელისუფლების ოპონენტებს მიაჩნიათ რომ მთავარ ოპოზიციურ პარტიაში შიდა დაპირისპირება უცნების ცისკვილზე ასხამს წყალს ოპოზიციურ პარტიებში არის შიდა არეულობა და ეს შიდა დაპირისპირება გარეთაც გამოდის ეს ასუსტებს ზოგადად ოპოზიციურ ფლანგს იმიტომ ჩვენ გვჭირდება ძლიერი პარტიები ოპოზიციის მხარეს და გვჭირდება ძლიერი კოორდინაცია და ალტერნატივის შექმნა ამას გვჭირდება გამოკვეთილი პროფილები თითოეული პარტიის და პარტია სადაც მუდმივად დაპირისპირება რა თქმა უნდა ამას ვერ მიაღწევს ერთიანობა მნიშვნელოვანია მაგრამ არაეფემერული ერთიანობა რაც გულისხმობს ავტომატურ რაღაც ინტეგრაციას ადამიანების რომლებიც არ ეთანხმებიან ერთმანეთს მიზნის გარეშე ერთიანობა შესაძლებელია ფორმულას ინფორმაციით ნიკა მელიამ პარტიის დატოვების შესახებ გადაწყვეტილება რამდენიმე თვის წინ მიიღო და ოფიციალურად ამის შესახებ ოქტომბერში გამოაცხადებს. სავარაუდოდ ნაციონალურ მოძრაობაში ვეღარ ვიხილავთ იმ პოლიტიკური სახეების უმრავლესობასაც, რომლებიც ნაციონალური მოძრაობის ყოფილ თავმჯდომარეს არჩევნების დროს ღიად უჭერდა მხარს.